მოგვიყვარება მას ხელშეკრულება გაფორმებული. და რასაც ეს კონსულტანტი გეუბნებოდეთ, რატო არ გააკეთეთ ეს? აი ამ სამუდეს განმავლობაში. რას გეუბნებოდეთ, რომ ნაგვის გარდა არ გაიტანოთ არაფერი და მოხსენით ყველაფერი სახურავიდან დაწყებული. მოხსნილიც არის, არ მოგლეჯილი, ნაჯახით მოჩეხილია ყველა. უკაცრა, ცოტა უხერხული არ არის, ესე ქუჩაში რო დგე ვართ და ვლაპარაკობ. აა. მოხსნილიც არის, რეალობა. ბატონო გოგი, როგორც არის? როდის? თუ შენობა აღარ არის, ის პროექტირებასაც. რა შენობა? შენობა აღარ არის. შენობა არის აივანიც, ფანჯარაც, სახურავიც და საკუთრივ გადახურვა. თუ ეს არაფერი არ არის, კედელია დარჩენილი, ხო? ამის პროექტირებასაც. პროექტი არის. მე გუშინ გეხოთავდით ადგილზე მოდით და ნახეთ მე. არა, გაგ გითხარი თუ არ ამბობ. დამტკიცებული პროექტი არის საბჭოზე გასული და შეთანხმებული. მისი მეთოდური საბჭოზე გასული თქვენი აი ეს რენდერები და გითხრეს რომ კარგია ლაპარაკი. არა, არა მხოლოდ რენდერები. დემონტაჟი. რა ნახეთ ეს პროექტი? მე ცხოვრობენ და აგერ არის დისკზე და გაგატანთ თუ და ნახეთ. აი ეს შეიძლება გითხოვი. აი აგერ აქვს ლეპტოპი და მოგვიც. მოგვიც. ანალი ჟურნალისტის ადგილი რომელსაც დაინტერესებს თქვენთან ერთად ეს ყველაფერი ნახვა. და თუ რამე კითხვა ექნება რომ დაგისვათ ადგილზე. პასუხისგებლობას რაც უკვე მოხდა გუში. თქვენ იღებთ თუ მერიას როგორც ამბობთ აბრალებთ თუ ინვესტორი ვინც არის? ვინ ვინ არის პასუხისგებელი? თუ ჯეოხარის, ვინმე შეგიძლიათ გითხრათ? ვინ არის რაც აკეთებს და იმაზე პასუხისგებელი? აი ეს კომპანია რომელიც გუში ნახორციელებს სამუშაოებს. როგორც ჩვენ გითხრათ, შეიძლება მოგვატყუოს არაა გამორიცხული. ვინ არის პასუხისგებელი? პირადად თქვენ როგორც პროექტის არქიტექტორი, მერია თუ აი ეს და ორი საეჭო რეპუტაციის ადამიანი იყო იქ. რესტავრაცია მიმდინარეობს და რესტავრაციის პროექტით გაკეთდა ყველა. ხო გინდათ რომ ყველაფერი კარგად იყოს? ჩვენც დავკმაყოფილდეთ თქვენც. წავიდეთ და გვაჩვენეთ პროექტი. უხერხული არ არის ამდენი ადამიანი მოведით და ქუჩაში გვაყენებთ, ხო? ორი წელია დროს ხარჯავთ ამაზე. შევედი, შევიდეთ.